გადადგეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, აღდგეს სამართლიანობა, გათავისუფლდეს თხილის მიზნესი მაფიისგან. აღნიშნული მოთხოვნებით პატრიოტთა ალიანსმა იუსტიციის სახლის წინ აქცია გამართა. რამდენიმე დღით ადრე დაანონსებულ აქციაზე, მიუხედავად პატრიოტთა ალიანსის წევრების მოლოდინისა, მოსახლეობის მცირე ნაწილი შეიკრიბა. ათიოდე ადამიანმა ქალაქის ცენტრში ჯერ კუბლაშვილის გადადგომა და სამართლიანობის აღდგენა მოითხოვეს. ბოლოს კი თხილზე დაბალი ფასები გააპროტესტეს და არსებულ მდგომარეობას ხელოვნურად შექმნილი პრობლემა უწოდეს. მოსახლეობა ემზადება სკოლისათვის, ყიდულებენ სხვადასხვა საყოფაცხოვრებო სხვადასხვა დანიშნულების ნივთებს და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ოდენობის თხილის გამოტანა და გაყიდვა ხდება ადგილობრივ ბაზარზე. ამიტომ ამ დროს, როგორც წესი, მთელი წინა წლების მანძილზე, როგორც წესი, ხელოვნურად ეწოდებული თხილის ბოსები ამცირებდნენ ფასს თხილზე. და ამიტომ ეს ჩვენი აქცია ერთ-ერთი პრევენცია იყო იმისა, რომ არ მომხდარიყო ხილზე ხელოვნურად ფასების შემცირება. მოსამართლეს, რომელიც აი ამ სისტემას მეთაურობს, აი ამ მოძალადებობრივ სისტემას მეთაურობს, ბატონ ბიძინა ამბობს, რომ აი თურმე სააკაშვილთან ვალშია, მერე ხელფასებს უმატებს, ხალხში კიდევ უფრო მეტად ჩდება შიში იმის გამო, რომ ისევე ადგილი ექნება ძალადობას, ისევე ადგილი ექნება უსამართლობას. ეს ხელს უშლის ქვეყნის განვითარებას აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. პატრიოტთა ალიანსი მსგავსი ტიპის აქციას ოზურგეთის ქუჩებში უკვე მეორედ მართავს. ლიგის წევრებმა კუბლაშვილთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების გადადგომაც მოითხოვეს. შეკრების ბოლოს კი თბილისში 1 სექტემბერს უზენაესი სასამართლოს წინ აქცია დაანონსეს.